საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროსა და ეროვნული სატყეო დეპარტამენტის ერთობლივი ინიციატივით ტყიბულის მუნიციპალიტეტის სოფელ ბობოთში 4500 ძირზე მეტი ნერგი დაირგო. პროექტში აქტიურად იყო ჩართული იმერეთის სამხარეო ადმინისტრაცია, ხოლო აქციაში მონაწილეობა მეზობელი მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელმა პირებმაც მიიღეს. ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე, გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი იმერეთის მხარის წარმომადგენლობით დელეგაციასთან ერთად ტერიტორიის განაშენიანების პროცესში ჩაერთვნენ. 4 ჰექტარზე მეტ მიწის ფართობზე, რომელიც გასულ წლებში ხანძრის შედეგად იქნა განადგურებული და გადამწვარი, მუხის, აკაციის, იფნის, კვიპაროსისა და ფიჭვის ხეები დაირგო. ტყის განახლების პროცესის დასრულების შემდეგ მთლიანად შეიღობება ტერიტორია, რომელიც ამიერიდან სატყეო სამსახურის აწ გარდაცვლილი უფროსი სპეციალისტის გიაც გეტიშვილის სახელს ატარებს. ამ კონკრეტულ მონაკვეთზე 4000-ზე მეტი ნერგი ირგვება, 4 ჰექტარზე ცოტა მეტი ფართობია. ყოველი მომდევნო შაბათი კვირა გვექნება მსგავსი ტიპის აქციები. ალბათობა იმის, რომ ნერგები გაიხარებს, არის ძალიან მაღალი. ძალიან საშური საქმეა, კარგი საქმეა და მიხარია, რომ ძალიან ბევრი ადამიანია ჩართული. მინდა მადლობა გადაუხადო ადგილობრივ ხელმძღვანელობას, მუნიციპალიტეტს, გამგეობას, სამხარეო ადმინისტრაციას, რომლებიც ასევე აქტიურად არიან ჩართულები. დეპუტატი ჩამოვიდა სპეციალურად, გამოიპარა ასე ვთქვათ სესიებიდან, რომ მონაწილეობა მიიღო ამ აქციაში და ძალიან გამიხარდება, თუ მოსახლეობა არა მარტო დარგვის პროცესში ჩაერთვება ხოლმე, არამედ მოვლისა და აღდგენის პროცესშიც და თვითონაც შეუშლის ხელს უკანონო მოპოვების ფაქტებს. დღეს ირგება 4800 ნერგი, არის მიძღვნილი იქნება ეს ხეივანი სატყეო დეპარტამენტის ერთ-ერთი თანამშრომლის მიმართ. იცით, რომ გაანადგურა ხანძარმა ქარსებული ტყეები და ჩვენი მედი გვაქვს, რომ ეს 4800 ნერგი, რაც მართლა უპრეცედენტოა საქართველოს მასშტაბით, არ დარგულ ამდენი ხე არსა და არც ერთ რაიონში, გაიხარებს, იშრიალებს და არავინ არასოდეს არ გაჩეხავს მათ და ისინი გაამდიდრებენ საქართველოს ბუნებას. კეთილშობრივი აქციაში ვიღეთ მონაწილეობას. შვილების და შვილთაშვილების უტოვებთ დღეს ახალ აღდგენილ მონაკვეთს, ბობოთში ვართ. მე მინდა გითხრათ, რომ სამხარეო ადმინისტრაციის მხარდაჭერით, გარემოს დაცვის მინისტრის მხარდაჭერით დღეს დაიგეგმა ეს ღონისძიება ტყის აღდგენის და ამ სეზონში ტყიბულის მუნიციპალიტეტი მასპინძელია მთელი იმერეთის რეგიონის, ყველა არის ჩართული, ყველა მუნიციპალიტეტი, ყველა გამოგვიწოდა დახმარების ხელი, ზოგი ნერგით მოვიდა, ზოგი მუშახელით მოვიდა და მივეცით ჩვენ კარგი მაგალითი იმ ადამიანებს, ვინც შემოიფარგლებიან მარტო დეკლარირებით ქვეყანაზე ზრუნვის, აი ეს არის ნამდვილად ზრუნვა ბუნებაზე, მის დაცვაზე და მის მოვლა პატრონობაზე პრეტენზია. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, მადლობა უთხრა გარემოს დაცვის სამინისტროს, მადლობა უთხრა ადმინისტრაციას, სამხარეო ადმინისტრაციას, ბატონ გივიჭიჭინაძეს, რომელიც ჩართული იყო სამზადისში ამ ღონისძიების და ყველა ადამიანს, ვინც დღეს ასე აქტიურად მიიღო მონაწილეობა ტყის განახლებაში, ახალი ენერგების შემოტანაში, მის დარგვაში და მონაწილეობას მიიღეს მის მოვლა პატრონობაში. აღსანიშნავია, რომ აქციაში თავისი წვლილი ტყიბულის მუნიციპალიტეტის ტურიზმის განვითარების ახლად შექმნილმა ცენტრმა და წითელი ჯვრის ადგილობრივმა ორგანიზაციამ შეიტანეს. ჩვენი რეგიონისათვის დამახასიათებელი 50-მდე ფოთლოვანი ჯიშის ხის ნერგი პირადად მოიძიეს და ტყეპარკში საქართველოსა და უკრაინის დამოუკიდებლობისათვის დაღუპულ მებრძოლთა სახელზე დიდების ხეივანი გააშენეს. ვიშოვეთ ნერგები, ასე ვთქვათ, 50 ცალი, ფოთლოვანი, მუხა, წაბლი, წიფელი, ცხილა, რაც არის ჩვენი რეგიონისათვის დამახასიათებელი და ამ ინიციატივით ესეთი სახელი დავარქვით ამ პატარა ტყე პარკს, ბაღს, საქართველოსა და უკრაინის დამოუკიდებლობისათვის დაღუპულ მებრძოლთა ხეივანი. შემდგომში ჩვენი ზრუნვისაგანი გახდება ეს ბაღი, ეს ხეივანი. ეს ეძღვნება იმათაცვით ქართველი მეომრები, რომლებიც დაიღუპენ უკრაინის თავისუფლებისათვის და უკრაინელი მებრძოლები, რომლებიც დაიღუპენ საქართველოს თავისუფლებისათვის. პროექტის ფარგლებში გეგმაშია მიმდინარე წელს იმერეთის მხარეში 30 ჰექტარამდე ტყის მასივის აღდგენა, რაც ორ ეტაპად, გასაფხულსა და შემოდგომაზე განხორციელდება.